Ახეთის რეგიონში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება აქტიურად გრძელდება. ახმეტაში ჭავჭავაძის ქუჩაზე პროექტით გათვალისწინებულია 900 გრძივი მეტრის მოასფალტება და სანიაღვრე არხების მოწყობა, ხოლო სოფელ მაღრაანში შიდა საუბნო გზის მოასფალტება და სანიაღვრე არხების მოწყობაა დაგეგმილი. საგზაო ინფრასტრუქტურის სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის მიერ ფინანსდება. მიმდინარე პროცესს კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ალადაშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გაიცნო. აღნიშნული ქუჩა ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩაა ახმეტაში, სადაც მოიწყო 900 გრძივი მეტრის ასფალტის საფარი და მისმა ჯამურმა ღირებულებამ 520,000 ლარი შეადგინა. ყოფევით სოფელ მაღრაანში, სადაც მიმდინარეობს სოფლის და საუბნო გზის რეაბილიტაცია, საუბნო გზა ემსახურება სასაფლაოსთან მისასვლელს, მოეწყობა სანიაღვრე არხები 500 მეტრის და ასევე ბეტონოასფალტის საფარი.